თელავსა და თელავის რაიონის სოფლებში არსებულ სკოლებში სველი წერტილების რეაბილიტაცია ეტაპობრივად მიმდინარეობს. როგორც თელავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსმა ლევან ბრელაშვილმა განაცხადა, დღეს მდგომარეობით სკოლებში პრობლემები ჯერ კიდევ არის, მაგრამ საპირფარეშოების რეაბილიტაცია თანამედროვე სტანდარტის შესაბამისად მიმდინარეობს. ახალი საპირფარეშოები ადაპტირებული იქნება განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის. უნდა გითხრათ, რომ თელავის რესურს ცენტრის შემოვალ სკოლებში სველი წერტილების პრობლემა მეტნაკლებად არსებობს, იმის გამო, რომ მაგალითად წინანდლის საჯარო სკოლას საპირფარეშო მდგომარეობაშია, რომ მისი ექსპლუატაცია შეუძლებელია. განათლების სამინისტროს მიერ გამოცხადებული იქნა ტენდერი და როგორც პირდებიან დაწყებული იყო მშენებლობა, რომელიც არაჯეროვანი შესრულების გამო გააჩერეს, მშენებლები მიატოვესეს, დაედოთ ჯარიმა და ეხლა განახლდა ამ საპირფარესო მშენებლობა და როგორც მშენებლები პირდებიან დაახლოებით 15 ოქტომბრისთვის უკვე დამთავრებულს ჩაბაბარებენ თანამედროვე დონის საპირფარეშოს. ასევეა ფშაველში, სადაც გასული წლის წვიმებიანი შედეგად დაიწია საძირკველმა, ფაქტიურად შენობა დაინგრა, გავაკეთეთ დროებითი საპირფარეშოები და დღეს უკვე მშენებლობის პროცესშია. სეპტიკი სალექარი ორმო უკვე გაკეთებულია და იწყებენ კედლების ამოყვანა და აქაც მე როგორც ვიცი სადღაც ოქტომბრის ბოლოსთვის უკვე უნდა დამთავრდეს თანამედროვე კარგი სველი წერტილი საპირფარეშოს მშენებლობა. აი ამ წელს მე თვითონ პირადად მოვიარე დაახლოებით ორ დღის განმავლობაში 5-6 სკოლა, დაახლოებით 10 სკოლაში ვიყავ, ერთ დღეს მიხდებოდა 5-6 სკოლის ნახვა. Ну, მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Მე ვერ გეტყვით, რომ სველი წერტილები ძალიან უმაღლეს დონეზე გაკეთებული და გარემონტებულია, მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში სკოლები ცდილობენ, რომ მაქსიმალური სისუფთავე იყოს და სანიტარული ნორმები დაცული იყოს.